ბავშვებიდან ვეუბნებ, როგორც ამ პატარების ევროვიზიას, ისე დიდების ევროვიზიას და ძალიან უწევს ეს კონკურსი და როდესაც X-Factor-ი მოჩა, გადაწყვიტე გავსულიყავი ევროვიზიაზე. შესაბამისად გრიგოლის ეთყობა ისეთ ატმოსფეროში იზრდებოდა რომ რაღაც მეგული ყველა გვევლინებოდა თქვენი შვილი სხვანაირად ვერ წარმოგვიდგებია ორივე მუსიკოსები რომ არა ჩვენ ჯობია ალბურთის ბურთი და ფეხბურთის ბურთი შეჩევი საყარელი ბურთები. ეს არის ჩვენი სასწავლო, ასე ვთქვათ, მაგიდა, ან სადაც ვაკეთებთ დავალებებს და ასე შემდეგ. კიდე ეს არის ლეპტოპი. რადგან ეს ძალიან მიყვარს ფეხბურთი, აქ მაქვს რაღაც ჩემი პლაკატები და რაღაც რაღაცეები. ბარსელონა მიყვარს გუნდი ფეხბურთის თვითონ და ეს თასი მაქვს აღებული მაგალითად ჭადრაკში. აი, მედალი არის ორი, მესამე ადგილის და პირველი ადგილის ჭადრაკში ორივე, ესეც ორივე ჯექსონი მაქვს დახატული. აი, ჩამოგვიდა ეს ოღონდ არის 7 წლის არის ერთი დახატული და მეორე არის 9 წლის 10 წლის. შეხვდებით ევროვიზიაზე.